საჯარო სამსახურში და კულტურის სფეროში დასაქმებულთა შრომითი უფლებები ამ სახელწოდებით საჯარო ლექციას მართავს საია. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მონაწილეებთან ერთად ბოლო პერიოდში საჯარო სექტორში გამოვლენილ ტენდენციებზე ისაუბრებს და ყურადღებას გაამახვილებს კულტურის სფეროში, სადაც მათი თქმით ახლა რეორგანიზაციის მოტივით მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს. მათივე შეფასებით შესაძლოა დასაქმებულთა უფლებები იყოს დარღვეული. Ეს ჩვენს ღონისძიებაზე გვინდა შევაჯამოთ ის პრობლემები, რომელიც საჯარო სამსახურში შრომის უფლებების დარღვევას მიემართება. ასევე განსაკუთრებული აქცენტი გვექნება კულტურის სფეროში მიმდინარე მოვლენებზე. როგორც იცით, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან აქტუალური გახდა სხვადასხვა რეორგანიზაციის თუ დაუსაბუთებელი არგუმენტების საფუძველზე ადამიანების გათავისუფლება კულტურის სფეროდან და ჩვენ საქმეებზე დაყრდნობით დღეს შევაჯამებთ იმ ძირითად ტენდენციებს, რომელიც ამ სფეროში გამოიკვეთა. ჩვენი ძირითადი მიგნებები ამ სფეროში გულისხმობს, რომ საჯარო სამსახურის სისტემაში შრომითი უფლებების დაცვას საჭიროებს გაუმჯობესებას, რაც აისახება ისეთ საკითხებში, როგორც არის ეგანეკვეთური სამუშაოს შესრულება, შვებულების სრულყოფილად გამოყენების შეუძლებლობა, პროფესიული კავშირების არარსებობა და ასე შემდეგ.